2023 წელს საქართველოდან ექსპორტზე რეკორდული რაოდენობის 1,470 მილიონის ღირებულების ყველი და ხაჭო გავიდა ექსპორტიორ ქვეყნებს შორის მეზობელ სომხეთთან და თურქეთთან ერთად ამერიკის შეერთებული შტატები, კანადა, ჰონკონგი, არაბთა გაერთიანებული საამიროები და ყაზახეთი. ყველაზე მეტი 53% ჯამურა 786,000 ექსპორტი სომხეთში განხორციელდა, რომელსაც კანადა მოყვება 603,000 დოლარით, რაც ექსპორტის 41%-ია. ყველისა და ხაჭოს ექსპორტის დინამიკა იზრდება 2017 წლიდან, როცა ყველისა და ხაჭოს გაყიდობით ჯამში საქართველომ 527,000 დოლარის შემოსავალი მიიღო. თუ 2017-2023 წლებში საქართველოდან ყოველწლიურად საშუალოდ 722,000 დოლარის ღირებულების ყველი და ხაჭო გავიდა, 2016 წლებში ეს მაჩვენებელი 86,000 დოლარი იყო. რის ხარჯზე იზრდება ექსპორტი? დეტალებზე სასაუბროთ სტუდიაში კახა კონიაშვილი, რძის მწარმოებელთა ასოციაციის ხელმძღვანელი გვერდება. დილომშვიდობისა ბატონ კახა, მადლობა თქვენი დროისთვის. პირველ რიგში ექსპორტის მაჩვენებლები შევაჯამოთ. რა არის რდის ახსნა რეალურად საქართველოდან წარმოებული, გადის ექსპორტზე, თუ მოკლედ ეს პროცესი როგორ მიმდინარეობს? დიდი მადლობა მოწვევისათვის. ახსნას რაც შეეხება, აქ რამოდენიმე ფაქტორი შეიძლება რომ გამოყოთ. ერთი ის არის, რომ პირველად, როდესაც ვთქვათ, გზა გაიყვალა ქართულმა რძის პროდუქტებმა საზღვარგარეთ, ეს მყისიერად არ მომხდარა. ამას ძალიან ბევრი სამუშაო უძღოდა წინ. ძალიან მცირე ოდენობით გადიოდა ექსპორტზე ქართული რძის ნაწარმი, ძირითადად ყველზე არის აქ საუბარი. მოგეხსენებათ, რომ როდესაც ახალ ბაზარს ითვისებს მეწარმე, ხო, ძალიან ბევრ, ასე ვთქვათ, სირთულესთან უხდება, მას შეჭდება. ერთი ის, რომ მომხმარებელი არ იცნობს თქვენს პროდუქტს და ჭირდებათ მომხმარებლის გაზრდა, და მეორე ის, რომ თქვენთვის ძალიან ძნელია იმ კონკრეტულ სიტუაციასთან შეგუება, იმიტომ რომ განსხვავებული ეკონომიკური რეჟიმები ხდებათ, განსხვავებული ინფრასტრუქტურა, ლოჯისტიკა, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ანუ ამ ყველაფრის ნელ-ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ შესწავლა მოგვიტანა ის, რომ აი დღეს უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ რაღაც 1,000,000 დოლარის პროდუქცია გავიდა საქართველოდან ექსპორტზე. ეს ტენდენცია, რა თქმა უნდა, გაიზრდება მომავალშიც. და ამას კიდევ ერთ დავამატებდი, ხელს უწყობს ის, რომ აი ეს ტურისტული ნაკადები, რომელიც საქართველოში შემოდის და რომელიც ადგილობრივი პროდუქციას ინჟავე, ხო, შემდგომში ჩდება მოთხოვნა, რომ ქვეყანაში დაბრუნების შემდეგაც გასინჯონ მათ ანალოგიური პროდუქცია, შესაბამისად ჩდება მოთხოვნა პროდუქტზე. და გარდა ამისა ხდება ქართული, ასე ვთქვათ, გასტრონომიული კულტურის ექსპანსიაც ბჭყალებში, ასე ვთქვათ, საზღვარგარეთ, როცა ქართული რესტორნები, ან ეგრეთ წოდებული კავკასიური რესტორნები იხსნება, სადაც ვთქვათ დიდი მოთხოვნა, ვთქვათ იგივე ხაჭაპურზე, როგორც შეიძლება ვთქვათ ჩვენ გაგვიშთეს მოთხოვნა პიცაზე. და როდესაც თქვენ პიცაზე საუბრობთ, ალბათ მოცარელას ან შეიძლება პროშუტოს იმპორტი დაგჭირდეთ, რომ კონკრეტული პროდუქტი მოამზადოთ. შესაბამისად, აი ამას ნელ-ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ მოყვება ის მომენტი, როცა თქვა ქართული პროდუქცია უფრო მეტი და მეტი გადაგვიდა. ანუ ეს დანიშნულია იმასაც, რომ ხარისხიც იზრდება ადგილობრივი წარმოების და აკმაყოფილებს იმ სტანდარტებს, რაც მათ შორის შეიძლება ევროპაში მდებარე რომელიმე რესტორანში იყოს. რა თქმა უნდა, ჩვენ ნაბიჯ-ნაბიჯ ვიზრდებით. ცოდნა და გამოცდილება და ის პრაქტიკა, რომელიც საწარმოებში ინერგება, ნელ-ნელა იხვეწება, იზრდება, მეწარმეს უფრო მეტ და მეტი ცოდნა უჩნდება ამა თუ იმ პროდუქციის წარმოების შესახებ და გარდა ამისა ის იქნება უფრო მრავალფეროვანი პროდუქცია, რომელიც ხელს უწყობს, რა თქმა უნდა, მის რეალიზაციას. ამიტომ დროთა განმავლობაში ეს პროცესი გაგრძელდება. ძალიან რთულია, ზოგადად აი ამ სოფლის მეურნეობის ამ სექტორში და კვების მრეწველობის ამ სექტორში, რომ ხისიერი ცვლილებები მოხდეს, იმიტომ რომ ცოდნა საკმაოდ ბევრ რამეს ნიშნავს აი ამ სექტორში, რაც ესე სწრაფად ვერ დაინერგება. ამიტომ ნელ-ნელა ეს განვითარდება და ამიტომ ჩვენ უნდა ველოდოთ, რომ მომავალში კიდევ და კიდევ უფრო მეტი, ასე ვთქვათ, ზრდა ექნება. და სექტორს აქვს ამის რესურსი, რამდენად იზრდება თავად სექტორი, იმიტომ რომ ვიცით, რომ იმპორტირებული პროდუქციის ცენტრი საკმაოდ დიდია და ადგილობრივ დონეზე ვერ ვაკმაყოფილებთ მოთხოვნას და ასე შემდეგ. აი თქვენთან წინა გამოსვლებმა ისაუბრა ეს FMCG პროდუქტების მოცულობის და გაყიდვების ზრდასთან დაკავშირებით და ამაში, რა თქმა უნდა, მოიაზრება რძის და რძის პროდუქტების ბაზარი იზრდება, არამარტო ადგილობრივი მოსახლეობის, ვთქვათ, წყიდვებულნარიანობის გაზრდის ხარჯზე, არამედ იმიგრანტების ხარჯზე და ტურისტების ნაკადის ზრდის ხარჯზე, რომელიც ქვეყანაში არსებობს. შესაბამისად, რაც უფრო მეტია მოთხოვნა, მიწოდება მეტი ხდება. კი, ჩვენ ბევრს გაგვიგია, რომ ვთქვათ, მეწველი საქონლის ოდენობა მცირდება ქვეყანაში, თუ სტატისტიკას თვალს გადავალებთ, მაგრამ ეს გარდაუვალიც არის, იმიტომ რომ ერთია, ვთქვათ, შემცირება
პირუტყვის და მეორეა თქვა პროდუქტიული და უფრო მაღალპროდუქტიული პირუტყვის მათი ჩანაცვლება. ამიტომ რაც დრო გავა ალბათ მიწოდება გაიზრდება, რადგან მოთხოვნა არის ფასის შესაბამისად საკმაოდ მაღალია ქვეყანაში, შესაბამისად ჩვენ უნდა ველოდოთ, რომ დროთა განმავლობაში ადგილობრივი წარმოების ნედლეული უფრო მეტი გვექნება ქვეყანაში და ჩვენ შევძლებთ, რომ თუ 100% დარა ყოველ შემთხვევაში ძალიან მაღალი პროცენტი დავაკმაყოფილოთ და ასე თვითუზრუნველყოფის კოეფიციენტი საკმაოდ მაღალი ქონდეს. ძალიან მოკლედ 2024 წლის მთავარი გამოწვევა სექტორისთვის რა რჩება? ისევე როგორც წინა წლებში სამწუხაროდ აიხლა კიდევ ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ, მთავარი გამოწვევა არის ეს არის ნედლეულის დეფიციტი, მაღალხარისხიანი და ასე მთელი წლის განმავლობაში არასეზონურად არსებული რძე, ანუ ნედლეული. გარდა ამისა კიდევ და კიდევ რჩება პრობლემად ის ასე ცოდნის დონე, რომელიც ფერმებში არსებობს და ზოგადად გადამამუშავებელ სექტორში არსებობს, რაც ხელს უშლის ზოგადად დარგის განვითარებას. და მესამე, რა თქმა უნდა, ზოგადად აი ამ დარგის მწარმოებელთა სრული ლეგალიზაცია და სახელმწიფოს მიერ მათი კონტროლი, იმიტომ რომ ეს ჯაჭვი აუცილებლად შესავსებია და შესაკრავია, რომ ჩვენ მომავალში ქონდეს ჯანსაღი კონკურენცია და განვითარების უფრო თანაბარი პირობები. მადლობა ბატონ კახა. კახა კონიაშვილი, რძის მწარმოებელთა ასოციაციის ხელმძღვანელი, პასუხობდა საქმიანი დილის კითხვებს.